Thank you very much for your time. დიდი მადლობა. დავიწყოთ უკანასკნელ პერიოდში რუსეთის არმიაში მიმდინარე ცვლებებით უკრაინის ომთან დაკავშირებით. უკრაინაში ოპერაციის გენერალი ვალერი გერასიმოვი ჩაудგა სათავეში. „ვირღებს გადაწყვეტილებებს, რასაცვენებს ეს ცვლილებები და როგორცა კრემლის მიერ ომის მიმდინარეობის აღქმა საჯაროდ და რეალურად“. გთხოვთ დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. როცა საქმე რუსეთის არმიაში მიმდინარე გადაადგილებებს ეხება, უნდა გვესმოდეს, რომ შესაკრებთა გადადანაცვლებით ჯამი არ იძლება. ახალсахეებს აქ ვერ ვიხილავთ. პუტინს უბრალოდ აქეთ იქით გადახყავს ხალხი. ნატელია რომ ის არაა აკმაყოფილი იმ მარცხით, რომელსაც რუსული არმია განიცდის. ის წდილობს სიტუაციის გამოსწორებას, თუმცა სერიოზული ცვლილებები მოსალოდნელი არაა. ეს უბრალოდ არ გამოუვათ. გადაწყვეტილებებს თავად პუტინი იღებს. პუტინი რჩება ხელისუფლებისაში. ახალ ადამიანებს არ ვიღილავთ, რადგან პუტინი ახალსახეებს аренდობა. ის ენდობა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც დიდი ხანია იცნობს და ვისთანაც 10 წლეულები ამუშაობს. რაც ეხება იმას თუ საჯაროდ და არასაჯაროდ როგორი ხედავენ OMS ნატელია რომ რუსეთის არმია ახლა მარცხდება. ტანკების მიწოდების შესახებ ახალი გადაწყვეტილების შემდეგ ცხადია რომ რუსეთის არმიის რიგებში გარკვეული პანიკური განწყობებია. თუ კარგად დავაკვირდებით რას ამბობს პუტინის პროპაგანდა რუსულ ტელევიზიაში ისინი ფრთხილად საუბრობენ იმაზე რომ მარცხი შესაძლებელია. ამას ხსნიან იმით რომ თითქოს მათ ძინა აღვდეი იბრძვის სხვადასხვა ქვეყნის რამდენიმე არმია. მთელი ნატო რუსეთის ძინა აღვდეਗਾ გაერთიანებული და ასე შემდეგ პროპაგანディストები ამბობენ რომ ეს დამარცხება ჩვენი ქვეყნის დამარცხებას არ ნიშნავს ვიბრძოლებთ და ასე შემდეგ ხალხს ამზადებენ პუტინის ჯარების უკან დახევის სცენარისტვის შესაბამისად პუტინის საქმე კარგად არაა поэтому никаких хороших новостей у путина нету თქვენი კრემლი უკრაინაში გრძელი ომისთვის მზადაა დიახ, პუტინი იმედოვნებდა რომ ეს ომი ძალიანstrapad murcheboda, blitzkrieg-მა არ გაამართლა და ამიტომ ცდილობს ევროპაზე ზეწოლა გააზრდოს. ის ცდილობს ამ ომით ყოლა დაიღალოს, რათა საზოგადოებრივი აზრი უკრაინის წინააღმდეგ განეწყოს. პუტინი ფიქრობს რომ ყოლას გაუსტრებს, როცა იქნება მაკრონი წავა, შოლციც წავა და პუტინი კიდარჩება. ამიტომ ცდილობს ამ ომის გახანგრძლივებას და მიხარია რომ უკრაინელებს შვენივრად ესмит პუტინის გეგმა და ისინი არაპირებენ ამ პროცესის გადადებას. ამარად ცდილობენ რაც იძლება მალე დაიბრუნონ ოკუპირებული ტერიტორია. ამერიკული და ბრიტანული დაზვერვა საუბრობს იმაზე, რომ ევგენი პრიგოჟინი და მისი დაჯგუფება ვაგნერი უფრო და უფრო დიდ როლს თამაშობს. პრიგოჟინი საჯაროდაც კი აკრიტიკებს ზოგიერთ კრემლის ჩინოვნიკს. რა როლი აქვს მას დღეს? აა, შტო касает პრიკოჟინის დავალება დაკირავებულების წوئების და პატიმრების დაrazmoa. პუტინის გეგმების შესაბამისად, ახამდე ამასაკეთებდა სირიაში, აფრიკაში და ახლა უკრაინაში. პრიკოჟინს საშინაო პოლიტიკაში არავითარი როლი არ აქვს. ტრემლი საკმაოდ ნეგატიურად არის განწყობილი პრიკოჟინის მიმართ. პრიკოჟინს აქვს სერიოზული კონფლიქტი FSB-სთან და არაერთხელცა და რუსეთის შიდა პოლიტიკაში შესულა. პოლიტექნოლოგიებისთვის ფულის გადახდით, არჩევნების გზით და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველთვის იღებდა უარს შემოთამაშე ისგან პუტინის ამოცანა პრიკოჟინისთვის არის ზუსტად ის, რომ მან უზრუნველყოს უკრაინის ომში ბინძური საქმის კეთება, პატიმრების საზარბაზნე ხორცად გამოყენება და კოლონიებიდან მათი ფრონტზე გაგზავნა, მაგრამ მეტი არაფერი. პრიკოჟინს საკმაოდ დიდხნიანი და სერიოზული კონფლიქტი აქვს სანქტ-პეტერბურგის გუბერნატორ ალექსანდრე ბეგლოვთან, ისინი ვერიყობდნენ კორუფციულ რესურსებს სანქტ-პეტერბურგში, რუსეთის სიديدით მეორე galax-ში. პრიკოჟინმა გაასაჯაროვა ეს კონფლიქტი, გააკრიტიკა ბეგლოვი და FSB-ს მიმართა, რომ ის სა კონცეფცია მოღალატეა, მაგრამ პრიგოჟინმა წარმატებას ვერ მიაღწია და ბეგლოვი ვერ მოიცილა თავიდან. მიუხედავად იმისა, რომ თავად ბეგლოვი ძალზე არაპოპულარული და სუსტი გუბერნატორია, ამიტომ პრიგოჟინს მისი ადგილი მიჩენილი აქვს და მასთან საჯაროდაც კი არიჭერენ საქმეს, რაც მაგალითად კადიროვს გამოძვის. კოંચეჩნეთ ის ლიდერი Ramzan Kadyrov-i axsenet. შეგვიძლია თახსნათ, რა პარტიას თამაშობს ის უკრაინის ომის შემთხვევაში. კადიროვი ისევე როგორც პრიგოჟინი ცდილობს საჯაროდ ისაუბროს მის ნიშნულობაზე, მაგრამ ჩვენ ხோம் გვესმის რომ ადამიანებს რომლებიც საჯაროდ ყვირიან თავიანთ ნიშნულობასა და საჭიროებაზე, როგორც წესი პირიქით ის არ გააჩნიათ. თუ ადამიანს აქვს რესურსი და გავლენა, ურჩევنيا ამაზე არის საუბロス, ვიდრე ყოველღიურად გააკეთოს რაიმესახის საჯარო განცხადებები. ახლა ჩანს რომ კადიროვი ჭდილში გადავიდა რადგან მას კრემლმა ასე დააავალა ის ბევს ლაპარაკობს ისეც რამაც შესაძლოა პუტინის 엘იტის სხვა წევრები გააغيზიანოს კადიროვსაც აქვს განსაზღვრული როლი ეს არის ჩეჩნეთის რეგიონი რომელიც მან უნდა გააკონტროლოს და ამ ამოცანას ის რეპრესიული მეთოდებით მაგრამ მაინც უмკლავდება და მიزي მეორე დავალება პუტინის უკრაინაში დახმარება ამ შემთხვევაში კადიროვი წარმოადგენს ვერ არის მას დასცინიან ინტერნეტში რომ მისი ჯარები კარგ TikTok ვიდეოებს ამზადებენ მაგრამ реалури бრძოლის ეშინიად. თუმცა, ომზაა უბროვენ და კრემში ძალაუფლების განაწილებაზე კიდევ ერთი სახელი, რომელიც ისმის არის ფედერალური უსაფრთხოების სამ Bộს ხელმძღვანელი ნიკოლაი პატრულშევი. შარტაბულ შტატებში პატრულშევზე ზოგიერთ ისმის შეფასებები, რომ ის შეიძლება იყოს პუტინის მემკვიდრე. აქსმას ამ დონის მნიშვნელობა კრემლის კარზე. А Патрушев это очень Патрушева видлиერი ფიгураა. ის არის ვლადიმირ პუტინის უახლოესი თანამუაზრე, რომელსაც შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, შეუძლია მასთან კონსულტაციები გაიაროს. ხოლო რაც შეეხება იმას, შეუძლია თუ არა იყოს მემკვიdre ამ ვარიანტს არ გამოვრიცხავ. ჯერჯერობით ნიშნები იმისა, რომ პუტინის სურს საკუთარი მემკვიdre დატოვოს არ იკვეთება. დიდი ალბათობით პუტინის სურს ხელისუფლების შეცვლებაში რაც შეიძლება დიდხანს დარჩეს. არ მგონია რომ მას სურდეს რაიმეს ახის მემკვიდრის გამონახვა რომ ჭდილში გადავიდეს, მაგრამ Патрушеви არის ადამიანი, რომელსაც პუტინი ნამდვილად ენდობა, პატრულშევი დედა ჭკუიანი არაა, მაგრამ სისხლის მსმელია და მზადაა ბევრს თავზე გადაуوارოს რესურსების და გავლენის გულისთვის. შეوذლია მას პუტინისტვის გამოწვევის შექნა. ფიქრობ, რომ არა, ახლა ის კმაყოფილია იმ პოზიციით, რაც აქვს. ეს არის ძალიან გავლენიანი. ის მართალია ვერ შეძლებს რაიმეს ახის გამოწვევა შეუკნას პუტინს, მაგრამ ამავდროულად მან მოახერხა ყელას სხვა მოთამაშის გზიდან ჩამოშორება. Опили президентი დიმიტრი მედვედევი ვირტუלי ომით იმუქრება. როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია კრემლის ხრიდან ეს მუქარა თუ ამის მიზანი დასავლეთის შეშინება? Медведеви თავისი Telegram-ის არქიტი ჯირინოვსკის სტილსიგებს, მისი მთავარი განცხადებები ერთი ადამიანისთვის, ვლადიმირ პუტინისთვისაა. მას უმტკიცებს თავის ნიშნულობას. ამასთან, სურს რომ კიდევ ერთხელ გახდეს რუსეთის შემდეგი პრეზიდენტი, როგორც ეს царსულში იყო და მსგავსი гаンბიტი განმეორდეს. და მეორეც მას უბრალოდ სოცხლად დარჩენა უნდა. მას კარგად ესმის რომ ახლა გავლენებისთვის საстики ბძოლა მიმდინარეობს და არ უნდა რომ თავისიანებმავე შეჭამონ. ამიტომ საუბრობს მეხუთე კოლონაზე. ძღავს დასავლეთს და ამერიკას რაც შეეხება ვირტულ საფრთხეს და რეალია თუ არა ის, მე ვფიქრობ რომ ერთი გამორიც ხული არაფერია. ამის გარანტიას ვერ მოგცემთ, მაგრამ ამავდროულად ვერ ვხედავ რომ პუტინს სუიციდური ფიქრები ამოძრავებდეს. პუტინს ძალიან უყარს შოვრება. ეს მისი სასახლიდანაც შანსი, მის საყwarlებსიც და იმ ბუბუნებაშიც, რომელშიც ცხოვრობს. ეს არის ადამიანი, რომელსაც სურს ცხოვრება. ვირტულ ომსკი მისთვის ს hoànაირი შედეგები მოყვება, ასე რომ ეს რეალური საფრთხე ამ მომენტში არა, მაგრამ არ შემიძლია მოგცეთ ას ცენტიანი გარანტია, რადგან საქმე გვაქვს სისხლის სამსელებთან. უკრააში ომის ფონზე მიდის საუბარი იმაზე, რამდენად რეალურია კრემლის შიგნით გადატრიალების შესაძლებლობა. რამდენად რეალურია, რომ რუსეთის 엘იტა პუტინს დაუპირისპირდეს. მე ვერ ხედავ გადატრიალების შესაძლებლობას პუტინმა ყოველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ის შეუძლებელი ყოფილიყო 20 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ის მხოლოდ იმაზე ფიქრობდა თუ როგორ დარჩენილიყო ხელისუფლებაში და საკუთარი თავი სრულად დაეწვა შექმნა უზარმაზარი ფედერალური დაცვის სამსახური რომელიც მის პირად უსაფრთხოებასიცავს მას ეშინია ღონისძიებებზე ადამიანებს შეხვდეს რომლებსაც არ გააულიათ каранტინი სპეციალური შერჩევა და ასე შემდეგ მეორე მხრივ საბჭოთა კავშირში შეექმნა ძალიან სერიოზული სათავო თვალო სისტემა, სუკი და ასე შემდეგ, რომელიც აკონტროლებდა ყველაფერს და ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს, იმისთვის რომ მათ გაერთიანება ან რაიმესახის კოლექტიური მოქმედება ვერ მოეხერხებინათ. ახლა ეს უფრო მეტად კონტროლდება. ანუ თქვათ, ორი გენერალი ვერ გაერთიანდება, რადგან ტიტოეული მადგანი ფიქრობს, რომ მეორე უღალატებს. ამ სისტემაში ძალიან რთულია რაიმესახის კოლექტიური გადაწყვეტილების მიღება ისე, რომ FSB-მ ამის შესახებ არ იცოდეს. ყველაფერი контролис гვეша და ამ ხალხს ეს ძალიან კარგად ესმის ამიტომ არ ვფიქრობ რომ შიგნიდან რაიმე სახის გადატრიალება შესაძლებელია ამ თელ სურათში როგორ ხედავთ რუსეთის ოპოზიციის მომავალს ახლა ჩვენი ამოცანაა ვლადიმირ პუტინის რეჟიმის ლეგიტიმაციის შერყევა. მხედავთ რომ მას წლიდან წლამდე სულ უფრო ნაკლები ადამიანი უჭერს მხარს, გვინდა დავაჩქაროთ ეს პროცესი და ვაჩვენოთ მისი დანაშაულები უკრაინელი და რუსი ხალხის წინაშე, რათა რუსებმა მიიღონ რეალური ინფორმაცია, რომელსაც რუსეთის ტელევიზია ბლოკავს და გაიგონ რა ხდება რეალურად მოსკოვსა და რუსეთში. ეს არის ჩვენი პირველი ამოცანა და მეორე დემოკრატიული იდეის ხელშეწყობა, რომ ჩვენ გვჯერა არა პუტინი, არამედ ლიდერი ჩვენ გვჯერდება დემოკრატიული ქვეყანა, სადაც ხალხი თავად მიიღებს გადაწყვეტილებებს, სადაც ხელისუფლების შეცვლა შესაძლებელი იქნება, სადაც იმუშავებენ ისეთი ინსტიტუტები, როგორიცაა დამოუკიდებელი სასამართლო, სადაც პრესა კრემლისგან დამოუკიდებლად იარსებებს და ასე შემდეგ. ჩვენ ვწდილობთ, რაც შეიძლება დავაჩქაროთ პუტინის რეჟიმის ჩამოშლა, რადგან ყველაფერი საბოლოოდ აქამდე დადის. ომი უკრაინაში პოლიტპატიმრების ალექსეი ნავალნის თავისუფლება და ზოგადად რუსი ხალხის კეთილდღეობა. ეს ყველაფერი დამოკიდ იმაზე თუ რამდენხანს შეძლებს პუტინი გააგრძელოს სისხლისსმელი კრიმინალური გადაწყვეტილებების მიღება, ამიტომ ჩვენთვის პირველი ამოცანაისაა რომ მოვაახლოვოთ დღე, როცა პუტინის რეჟიმი დაემხობა. ბევრი კამათობს, უნდა მოკვდეს თუ არა პუტინი, ციხეში უნდა აღმოჩნდეს თუ არა. ამას ნიშნავობა არ აქვს. მიმაჩნია რომ ახლა მთავარია ვიბზოლოთ იმისთვის რომ პუტინი მაქსიმალურად დასუსტდეს. მისი რეჟიმი рухнул в именно в политическом смысле. და პერი რეჟიმის დასუსტებას უკრაინის ომის დასასრულს უკავშირებს. თქვენ როგორი ხედავთ უკრაინის ომის დასასრულს და როგორ უკავშირდება ეს რუსეთის მომავალს? ეს ის პირდაპირ კავშირშია უკრაინელ ხალხს უსურვებ უსტრაფეს გამარჯვებას მათ შორის სამხედრო გზით არ ვფიქრობ რომ ეს გამოიწવოს ვლადიმირ პუტინის რეჟიმის მყისიერ დაცემას ეს მინდა ასე იყოს თუმცა არ მინდა სასურველი რეალობად გავყიდო ეს ნამდვილად არის ერთერთი ნიშნულოვანი ნაბიჯი რომლის გარეშეც ვლადიმირ პუტინის დამხობა არ მოხდება ამ მომის დასასრულს უკრაინამ უნდა დაიბრუნოს რუსეთის მიერ ოკუპირებული ყველა ტერიტორია ეს ომი უნდა დასრულდეს უკრაინული მხარის სრული გამარჯვებით ანერად მისი დასასრულის წარმოდგენა შეუძლებელია თქვენ ალექსეი ნავალნის გუნდის წევრი ხართ რამგדורეობაშია ახლა ის ნავალნი 13 ჯერ მოათავსეს კარცერში ეს ყველაზე მკაცრი პირობების საკანია მკაცრი რეჟიმის კოლონიაში ამაზე უარესი არ არსებობს მისი მდგომარეობა უარესდება ყოველდღურად და მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახორცილებენ ეს ზეწოლა მუდმივად გრძელდება მისი დაკავებიდან დღემდე პუტინი ცდილობს ნელ-ნელა მოკლას გატეხოს და დაასუსტოს ის მიხარია რომ ბევრს აწუხებს ნავალნის როგორც პუტინის მთავარი პოლიტიკური ოპონენტის ბედი ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ჩვენ უნდა ვიბრძგოთ ნავალნის გადასარჩენად არამხოლოდ ჰუმანიტარული მიზეზების გამო არემედი იმითომ რომ ეს ადამიანი უდანაშაულოა მას არ ჩაუდენია ისდანაშაულები რასაც ედავებიან ის პოლიტიკური პარტია რუსეთში არსებითად ორი მხარეა ომის და მშვიდობის პარტია ნავალნი მშვიდობის პარტიის ლიდერია ნავალნი პუტინის რეჟიმის ძინააღვდეგობის სიმბოლოა ყველა რუსისთვის ის არის ასევე ომის მოწინააღმდეგეების სიმბოლო თუმცა მეტმა ადამიანმა უნდა ისაუბროს მის ბეთზე და იბრძოლოს მისი სიცოცხlistwis საქართველოზე მენდაქითხოთ, სადაც საზღვარზე არ შეგიშვეს. რა მოხდა მაშინ და როგორ ფიქრობთ დღეს საქართველოს უსაფრთხოა რუსული ოპოზიციისთვის? ა 2021 წელს როცა იძულებული გავხდი დაmettowebina ruseti mas shemdegrats chem sina avdek sisklis samartlis sakmeebi agizra sakartveloshi tsavedi 2-3 dgit magram sazguarze akhsna ganmartebis gareshe ar shemishves chotakhani damakaves da mere mitkhles rom uars meubnepodren gadmomtses dokumenti sadats ubralod uari eetzera da aranairi mizezi ერთი მხრივ მესმის რომ ნებისმიერ სახელმწიფოს აქვს უფლება მიზეზის გარეშე არ მისცეს ნება ნებისმიერ ადამიანს იქ შესვლის მაგრამ ამავდროულად საკმაოდ შეურაცხმყოფელი ვიყავი რადგან არასდროს ჩამიდენია რაიმე დანაშაული რაიმე ფორმით არ გამიკეთებია რაიმე განცხადება ქართველი ხალხის წინააღმდეგ რთული იყო იმის გაანალიზება რომ მე შეიძლება რაიმე საფრთხე ვყოფილიყავი ამ სახელმწიფოსთვის ან მასში მცხოვრები ხალხისთვის მე 2017 წელს ვიყავი საქართველოსი როგორც ტურისტი და ძალიან მომეწონა კულტურაც და ხალხიც რათქმაუნდა მსურს ვიცოდე მიზეზი თუ რატომ არ შემიშვეს მესმის რომ ჩემი საქართველოსი ყოფნა თუნდაც მცირე ხნით ალბათ გამოიწવდა რაიმესახის დაძაბულობას საქართველოსა და რუსეთის მთავრობას შორის დიდი ალბათობით ექნებოდა მოთხოვნები მათთან რუსეთის მხრიდან ფრენის დეტალების თუ სხვა დეტალების გადაცემაზე მოსკოვი ალბათ მოითხოვდა ვინმეს გამოგზავნას საქართველოსში რომ ჩემთვის ეთვალთვალაც და ასე შემდეგ თუმცა თქვენ არ ხართ ერთადერთი ვინც საზღვარზე არ შეუშვეს მე არ ვიყავი ერთ ერთი, მაგრამ ალბათ ვიყავი პირველი გახმარებული შემთხვევა. მახსოვს არ შეუშვეს ხოებს, ლგბტ აქტივისტები, ჟურნალისტები და სხვა საჯარო პირები. ეს ერთი მხრივ ქვეყნის უფლებაა, მეორე მხრივ კი უცნაურია, რატომ ეხება ეს კონკრეტულად რუსული ოპოზიციის წარმომადგენლებს. კრემლს უკმაყოფილო ადამიანებს რატომ არ ეხება ხოებს? მეორე მხრივ დღეს საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ეწინააღმდეგება რუსეთის მტavroობას და მე ძალიან მადლობელი ვარ, რომ ამ ხალხს საქართველოში დარჩენის შესაძლებლობა აქვს, რადგან მათთვის და ბევრითვის სა კართველო ახალ სახლადიქცა. ისინი სტალობენ ქართულთა დამათი შვილები ადგილობრივ სკოლაში დადიან. რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების შეფასებას, არ მინდა შეფასებების გაკეთება, რადგან არ ვარ საქართველოს მოხალੱਖე. მიმაჩნია რომ ქართულმა ხალხმა თავად უნდა გადაწყვიტოს ვინ იქნება სახელმწიფოს მეთაური და შემიძლია მხოლოდ მხარი დაუჭირო ქართველი ხალხის ძალისხმევას და გამოხატო სოლიდარობა მათი მოთხოვნების მიმართ რომ სურთ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება, სურთ საქართველოს გახდეს ევროკავშირის ნაწილი და ასე შემდეგ. მეც მსურს იგივე რუსეთისტვის. કોવો выбирать и как они должны. ჩვენ ვიხილეთ საგარეო საქმეთა ministri Sergey Lavrov-ის განცხადებები საქართველოსთან ფრენების აგდგენის თაობაზე. ასევე ნახეთ ზოგიერთი კრემლის მომხრე საჟარო ფიგურის და ჟურნალისტის ხრიდან საქართველოს შეხედვა მისი პოზიციის გამო უკრაინაში რუსეთის ომთან დაკავშირებით. როგორ შეაფასებდით საქართველოს პოზიციას ამ მომის მიმართ? არ მინდა საქართველოს შიდა პოლიტიკის განხილვა, მაგრამ ამავდროულად კარგად მესმის რომ თუ პუტინი მოახერხებს უკრაინის დაpqობას, მაშინ შემდეგი საქართველო და მოლდოვა იქნება. თუ სერგეი ლავროვი საუბრობ საქართველოსთან ფრენების აღდგენაზე, ეს ნიშნავს თქო არა იმას, რომ მათთვის მისაღებია საქართველოს ხელისუფლება. მგონია რომ ეს ფლირტია და ახლა მათი რიტორიკა ასეთია მაგრამ ხვალ ის შეიძლება შეიცვალოს თქვენ იცით როგორ იწლებოდა ეს რიტორიკა მუდმივად იმის მიხედვით როგორს პუტინს აწყობს ახლა ისინი ცდილობენ ითამაშონ მეგობრები ფლირტი აქვთ დღეს რაიმეს გადმოაგდებენ მაგრამ ხვალ სიტუაცია შესაძლოა შეიცვალოს პუტინს სურს გავლენა კონდესმ თელერეგიონზე მას სურს რა შეიძლება მეტი ქვეყანა შეუერთდეს რუსეთის ტერიტორიას და ამიტომ ყველა ეს თამაში არის ფლირტი და არა რაიმეს სახის მეგობropoda. Vita reba შეიძლება შემოტრიალდეს ნებისმიერ მომენტში. მე არ ვენდობოდი ვლადიმირ პუტინის რეჟიმს. ის შეთახმებებს არიცავს. რაც შეიძლება ლავროვს ის პუტინის პაიკია, რომელიც რეალურად არიღებს ამ გადაწყვეტილებებს. ამიტომ ლავროვს შეუძليا დაპირება გასცეს დღეს და ხვალის უკან დაიყოს, თუ ამას პუტინი იტყვის და მე რე ახსნას, ეს ქართული მხარის რაი მე ნავიჯით. პუტინის მეგობრებს კი ფრთხილად უნდა იყვნენ მასთან ურთიერთობაში, რადგან კრემლი შეიძლება ertsambobdes და მეores aketebdes. их действия могут быть противоположны. 2008 წელს კი თქოთ, მაშინ კრემლის პროპაგანდა საქართველოს აბრალებდა ომის დაწყებას. ზოგმა ეს დაიჯერა კიდეც. უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა იმან თუ როგორ დაიწყო იქ სამხედრო მოქმედებები, მოფინა თუ არა უფრო მეტი натиლი 2008 წელს რუსეთ საქართველოს ომს. Да я уверена, что для многих тех, 다르წუნებული ვარ, რომ ბევრი ადამიანისთვის რეალობა უფრო ნათელი გახდა. Машин ზოგი ფიქრობდა, რომ ეს ომი მათ არ ეხებოდა. სადღაც საქართველოსი ხდებოდა შორს და ყველაფერი არც ისე ერთ მნიშვნელოვანი იყო. სინამდვილეში ეს იყო ჩვეულებრივი პროპაგاندისტული მეთოდებით წარმოებული ომი, დღეს ყველას ნათლად ესმის რა ხდებოდა სინამდვილეში. მე 2008 წელს უნივერსიტეტის დაწчебით კურსებში ვსწავლობდი და აქტივისტი არ ვიყავი. ფუқуრობდი ახალანბებს, მაგრამ არც ისე აქტიურად და ბევრი ვინც ამამდე ცოტა ადრე თუ ჩემ მერა დაიბადა ამmodelVersionებში აქტიურად არისო ჩართული თუმცა დღეს ადამიანებს ესмит რაც მოხდა და ამის გადაფასება ხდება პუტინის ყველაქმედა დღეს საკმაოდ ცალსახაა და მათ ის სხვაგურად ინტერპრეტაცია შეუძლებელია ის ყოველთვის მათ შორის უკრაინაში ამ ომამდეც ცდილობდა ეთქვა რომ ეს ვიღაც ხვისი ბრალი იყო რომ ჩვენ არ ვესხვით არავის თავს რომ ჩვენ უბრალოდ ვპასუხობთ махсуб владимир пуտინის პირველი განცხადებები უკრაინაში ომის დაწყებასთან დაკავშირებით მან თქვა რომ ეს სახელმწიფო ლენინმა გამოიგონა რომ თითქოს ზელენსკი ნარკომანია თავი ਵღარ შეიგავა აგამდე ის ყოველთვის ცდილობდა თავის დაჯერას და ამბობდა რომ რუსეთი თავსიცავს რომ ეს ხვისიბრალია რომ ეს ნატოა რომ თავად საქართველოს დანაშავე მაგრამ ახლა 2023 წელი დგას და მხოლოდ გულუბრყვილოს ან სულელს შეუძლია დაიჯეროს პუტინის სიტყვები და ბოლო კითხვა. მე ვრისაუბრობს სხვა რუსეთის, მეორე რუსეთის არსებობა არარსებობაზე. ბევრს არც ჯერა რომ რუსეთი შეიძლება იყოს დემოკრატიული. რას უპასუხებდით ამ ადამიანებს? ამ იფიქრობ არ შეიძლება თქვა რომ რომელიღაც ადამიანი არ არის დემოკრატიის ღირსი და არ შეიძლება მას ქონდეს დემოკრატია ეს შოвиниストურ განცადებად მიმაჩნია ჯერ არომ ნებისმიერ ხალხს შეუძლია დემოკრატიაში ცხოვრება და რუსებსაც უნდათ ეს ჩვენ ჯერ ეს არ გამოგვდის სერიოზულია ზეცოლა უსაფრთხოების სამსახურების მხრიდან რუსეთის არჩევნებს დიდი ხნის განმავლობაში ვაკურდები და თუ რუსებს აქვთ მცირე შანსი და შესაძლებლობა ალტერნატივას მისცენ ხმა ისინი ამას აკეთებენ ისეთ ადგილებში სადაც იი ზე დოლა არა რუსები ყოველთვის ირჩევენ ოპოზიციას ეს ნახეთ პრიმორიეში ეს მოხდა ვადივოსტოკში რუსეთის ყველაზე შორეულ მხარეში ეს ნახეთ ჭდილო დასავლეთით პეტროზავოცკში სადაც არის დემოკრატიკალი შემდეგ კი უსაფრთხოების ძალებმა მისი გუნდის წევრების ძინააღდა ქშვიდი სისხლის სამართლის საქმე აღძრეს და აიჯულეს გადამდგარიყო ეს ნახეთ ეკატერინბურგში სადაც მერი ევგენი როიზმანი ახლა შინაპატიმრობაშია რადგან უკრაინის ომის ძინააღდა გამოვიდა ის ხალხმა არჩია და შემდეგ შეშლოების ძალებმა ზეწოლა მოახდინეს მასზე და აიძულეს გადამდგარიყო. ხედავთ რა ხდება ინგუშეთში, ჩდილოეთ კავკასიაში, ხალხის ნაწილმა ხმები ალტერნატივას მისცა, თუმცა შემდეგ FSB-ს ოფიცრები მათთან მივიდნენ და აშინეს ისინი, გაანადგურეს მოკლეს ან დააパტიმრეს. დააパტიმრეს საპროტესტო მოძრაობების ლიდერები, ყველა ადამიანი, ვისაც შეეძლო პროტესტის კოორდინაცია. ამიტომ რუსებს ძალიან უჭირთ გაერტიანება და კრემლის გადაგდება. ეს რთულია, როცა საქმე გაქვს ასეთ ძლავ რეპრესიულ მანქანასთან, მაგრამ А мы вдроулат, мы вхედაв демократиული გზის დიდ პოტენციალს ჩვენ ქვეყანაში. Именно на демократическом русле. Спасибо.